საღამომ შიდობისა, გალბატონებობა დონებო, დიდებო და პატარებო. საღამომ შიდობისა საქართველო, დღეიდან ყველაზე თბილი, ყველაზე ქართული და ყველაზე მუსიკალური საღამოები იმედზე დაბრუნდა. მიმღერეს მეოთხე სეზონი დაიწყო. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მიმღერეს მეოთხე სეზონზე, ჩვენ რა თქმა უნდა ისე გვპირდებით ქართული მუსიკის ნამდვილ ზეიმს. ამაში თქვენ უმალვე დარწმუნდებით, როგორც კი გაიგონებთ ჩვენი მონაწილეების ვინაობას. მაშა ასე, თქვენთვის იმღერებენ. ჩიქოვანების მომღერალი ოჯახი. მარიკა, ეკა, გიგლა და გვანცა. დაცვა სიხარული ძეები. გიორგი და ნინო სიხარული ძეები. მამაშვილი დავითიანები. გია და ნინუცა. ზოცენიძეები. გიორგი და თამარი. ორი ვარსკვლავი. მაია ჯაბუა და თემურ თათარაშვილი. მიჩილაშვილები. ზია და ნინა მიჩილაშვილები და თამარ სოხაძე. ბებია და შვილიშვილი. ელიზაბეთ გურჭულაძე და ნუცა თოფურია. დედაშვილი. თამარ კოტეტიშვილი და რატიმე ზრიშვილი. მოგესალმებით ხალხო, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ამარაჩეულებრივ სეზონზე და ზუსტად ვიცი, წარმომიდგენია რა მოხდება ტელევიზორებთან, ოჯახებში, როდესაც თქვენს ნამღერს მოისმენს ხალხი. მადლობა ამისთვის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და მე მგონი დრო არის რომ მოვიციოთ პირველი მონაწილე. და სცენა დავუთმოთ არაჩეულებრივ მომღერალ ოჯახს. ჩიქოვანების ოჯახი. ჩვენ ვართ მომღერალი ჩიქოვანების ოჯახი, ანდრე უფრო ძალი დასახელება ქონდა. ექიმი ჩიქოვანების მომღერალი ოჯახი. დღეს მამა და დედა აღარ არიან და შესატყვისად ცოტა შემცირდა ჩვენი დასახელება. ამ ოჯახის, ესე ვთქვათ, სასიმღერო კარიერა დაიწყეთ მე და მარიკამ. მე ვიყავი ალბათ 6 წლის, მარიკა იყო 7 წლის. მამა აგვიკეთებდა აკომპანიმენტს და ვიმღერეთ დიალო და არიალო იყო ესეთ სიმღერა. გავიმარჯვეთ ყველა კონკურსში, რაც ჩატარდა. და ბოლოს მას საბჭოთა კავშირი იყო და მოსკოვშიც ოსტან კინოში შავ-თეთრი გადაცემები იყო. მაშინ გადაგვიღეს მე და მარიკა. შემდეგ უკვე ეკა წამოგვეწია და ჩაერთო მერე ანსამბლში. ჩაერთო ეკა ანსამბლში. ნუ მერე დედაც დადგა და აი უკვე დაჩნდა საჭიროება, რომ მეოთხე ხმა უნდა მოსულიყო. ცოტა ხანში გაჩნდა გვანცა, 3 წელს იყო, როცა დადგა სცენაზე. რა თქმა უნდა, ამის ინიციატორი მამა იყო. ის ექიმიც იყო, ამავე დროს მუსიკოსიც იყო, ლოტბარი იყო, პირველი ვაჟთა ვოკალური ანსამბლის ხელმძღვანელიც იყო კონსერვატორიაში. მამა ინსტრუმენტზე უკრავდა, ფორტეპიანოზე, დედა გიტარაზე და ლამაზი ხმა ჰქონდა დედასაც და დიდი კულტურა იყო ამისი. ეკა არის ლოტბარი, უშუალოდ მამას ასე ვთქვათ პროფესიის ერთი გამძლებელი და გამძლებელი. მე უკვე ანსამბლში ჩავეწე და მე ვგრძნობდი ამ პასუხისმგებლობას. მე და დედა მეორე ხმები ვიყავით, გიგლა და მამა ვიყოფოდით ხმები და მარიკა რჩებოდა სულ მარტო. დაიბადა გვანცა. ესენი უფროსები იყვნენ უკვე აქტიურ სასცენო მოღვაწეობას ეწეოდა ოჯახი და მე ძალიან პატარა ვიყავი და აი ჩემი პირველი სიმღერა, რაც მე ძალიან კარგად მახსოვს, რომ მამა მასწავლა, ეს იყო სულიკო. საფუძველი, რაც ჩადეს ჩვენმა მშობლებმა, ეს ერთიანობა, ის ძალიან დიდი სიყვარული ერთმანეთის მიმართ. აი ამ მუსიკამ და სიმღერამ კიდევ უფრო გაგვაერთიანა. უსიყვარულოდ მზე არ სუფევს ცის კამარაზე. Guarda Cristo e arte bo Sa si ho ulo Usi guaru lo dar se vos Arci la maze Aru
ცუკუ და ვება არ არსებო უსიტო რულო მაგრამ სულ სხვა სიყვარული უკანასკნელი როგორც ყვავილი შემოდგომის ხშირად პირველ ჯოს იგი არ უხმობს ქარიშხლიან უმიზნობ ნებეს არც მათვილურ ჟინს არც ველურ მთებს იგი არ უხმობს დაჩქნება სიყვარული უკანასკნელი ჩქნება მწუხარედ ნაზად მაგარად უსიხარულო დარ არსებობს ქვეყანაზე არც უკუდავება ანების მომღერალი ოჯახი სიმღერა უსიყვარულო და ნამდვილად არაფერი არ არსებობს უსიყვარულო და ვფიქრობ რომ არც ის გადაცემა ჩვენი არაჩვეულებრივი პროექტი არ იარსებებს და უსიყვარულო ეს ვისი სიმღერაა ზურაბ ჩიქოვანის რა თქმა უნდა დიდი მადლობა მადლობა ამ პროექტს რომ თქვენც გნახეთ დღეს და ვარ ბედნიერი გამახსენდა თქვენი სცენაზე ხილვა ჯერ გვანცა არ იყო თქვენს გვერდით. ეს მახსოვს არაჩვეულებრივად და მერე უკვე გვანცაც რომ გაჩნდა ამ ქვეყანაზე და შემოგიერთდათ ლამაზი შენი ბარხატის კამაც კი მახსოვს რა გეცვა. რატომღაცა ესეთი აზრი გამიშდა რომ თქვენ ხართ ქართული აი ამ სიმღერის, ოჯახში სიმღერის ტრადიციის მცველები. აი ასე წარმომიდგენია რომ და აგრძელებს და ამას უნახავთ ჩვენს ქვეყანას. მადლობა თქვენ. ოთხი ადამიანი მღეროდა ისე როგორც ერთი ადამიანი და ეს თქვენი აი საოცარი მუსიკალურობა და თქვენი ოჯახის ტრადიცია დღევანდლამდე ასე რომ მოიტანეთ ძალიან დიდი მადლობა ამისათვის და მადლობა პროექტს რომ თქვენთან ერთად შემიძლია ვიყო და მოვისმინო და ვიდგეთ თქვენთან ერთად სცენაზე. დიდი მადლობა. ბატონი ზურაბი ისეთი პიროვნება იყო, როგორი მელოდია შექმნა. ძალიან დიდი და ლამაზი ოჯახის წარმომადგენლები ხართ და ჩვენი ქვეყნის საამაყო ოჯახი ხართ. იცოცხლეთ, იხარეთ, იბედნიერეთ და დიდხანს გემღეროთ. მადლობთ, მადლობთ. თქვენი ოჯახი არის სიყვარული. თქვენი ოჯახი არის ტრადიცია, გემოვნება, აკადემიზმი. მადლობა ჩიქოვანების ოჯახს რომ არსებობთ. ძალიან გვიყვარხართ. და აი მე და ნინო ვიხსენებდით. თქვენი სიყვარული, განსაკუთრებული სიყვარული ჩვენ მოგცა გომარის დედამ, ჩვენმა ბებიამ, მარიამ დინარაძის ქალი იყო შესანიშნავი მოკრიმანჭულე. სულ გისმენდათ და ჩვენ გვეუბნებოდა რომ უსმინეთ, აი ეს არის სიმღერა და ეს არის ოჯახიო. გაიხარეთ. უღმესი მადლობა. ჩემო გიგლა, ჩემო ლამაზო ქალბატონებო, ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის, თქვენთან ერთად დგომა, თქვენთან ერთად სიმღერა და გაზიარება იმ სიყვარულის, რაც აქ ხდება დღეს. და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. უღმესი მადლობა. აპლოდისმენტებით გაგაცილებთ თქვენ სავარძლებში ჩიქოვანების მომღერალ ოჯახს. და ფათაშორის მეგობრებო სპონსორები გყავს. კი ბატონო, და მადი დავიწყოთ, გავაცნოთ ისინი ჩვენს მაყურებელს. ჩვენი სპონსორია კომპანია Aversi, სადაც წარმოდგენილია თმის მოვლის პროფესიონალური იტალიური ბრენდი Elgoni, რომელიც მდიდარია თმის საღებავების მრავალფეროვანი პალიტრით და თავის მოვლის ეფექტური შემადგენლობის საშუალებებით.
Dacă vă sponsoria compania Bolero da compania, romelis lideria cartului guinii sarmoebisa da exporti speroși. Da, romelis plops, sakutar venahebsa da meguineobebs kahechi, guinom zadeba specialura cerceului venahidan, da quela proces gadis meguine tehnologis mudbivize da mhedulobis kvesh. Bolero da compania ce antați armat genilia sabado sau câte s-o guineobi, da m-am denime madgan șamogit lui tahua, ezari sinandali, kisi, saperavi, kaciteli. Cicca, kinzmarauli, aladastori da xixvi. Garbi. Iba doni. Cioni partneri al companiei Tkbili Kvegana, itzhoret Tkbilat, Tkbil Kvegana stan erta. Ce gaxene promgom rauli tselia, companiei Tkbili Kvegana, ahat kbobs mohmarebos xaris xiani Tkbili produkt. Cioni sponsoria Americului Abeji Sahli, Ashley Home Story. At ilisata ce gizliat, shearchiot Abeji da Sahlis decori, nebismieri designis interioristuis. Mouhtine, shen Sahs, Ashley. Dar atma unde ținem cardam ceria radio imedi. Radio imedi. Asta va ține sponsoria compania Natali Romelits 88 lian gamosilebas pop silamezisa da jamrtelobis sferoshi. Ceni partneria restorani Paemani Verazet, filisuri tavșeclis adgili napareulis 8 numărul 600. Dacutebat ugemrielesi kerzebi da ragatkva unda tkuens bednier ganqobaze izruneben chemi tamriko robakidze da gulikovastavlebeli gurgenitse. Dar asta varia. Auzi, ma tunde, au niște noșeni silamaze, dar mi-a val pe rovneba. Zalian, titi, ma tloba, șena, am complimente, tu stai, uhrme si ma tloba, lașa, džohadze, romeni, zruna, uși ce mi-e micse. Lașa, rogor, scovă, tu ești bravo. Ca interesel, sui nicneva, șem de ghi. Rad, cum unda? Megetui. Aba? Mici la șule bi sojahi, sohadze, e tan ertat. Zia, tanina, mici la șule bi da tamar sohadze. Ჩვენ ვართ მიჩილაშვილების ოჯახი, ჩემი მეუღლე თამარ სოხაძე და ჩემი შვილი ნინა მიჩილაშვილი. Ასევე ყავს კიდევ ერთი შვილი, ნიკა მიჩილაშვილი, რომელიც პროექტის განმავლობაში რაღაც სიმღერებში შემოგვიერთდება. ჩემი მეუღლე არ არის პროფესიით მუსიკოსი, არის ფილოლოგი, მაგრამ ძალიან უყვარს მუსიკა, არის მელომანი. Muzica ცოდნეობაში მგონი ოჯახში გჯობია. Ეს მუსიკოსია და ამას უნდა მუსიკოსობა და აპირებს და უკვე შეადგენა ბიჭები. Ერთად არ ვმღერით, იმიტომ რომ ზვიადის ულ გასტროლებზე ახან ბასიანის გასტროლია, ახან სამების გუნდის გასტროლია, ახან ჯორჯიან სიქსის გასტროლია. Ასე თურაფაი ყავი ნინა მიცის ოთახში შეკეტვა და იქ სიმღერა თავისთვის და Nicat să se vezi ugasulia, me var home ce mti să se dau tiver de frigine. Solo carieră. Cena se chivite ki. Ce mi șuli sunt să-mi iubile conta, da? Mobiția solo, solo partii simbrera, raza talian vinerului. Ახლა ჩააბარა კონსერვატორიაში, თუმცა ბავშვობიდან მე და მამა არ გვინდოდა რომ მუსიკოსი ყოფილიყო. Ორი წლის წინ დაიწყო პირველად ნოტების სწავლა, სოლფეჯიოს სწავლა. Რო გავიზარდა რაღაც გააზრებულ ასაკში, მე თვითონ გადავწყვიტე რომ რაღაც ძალიან ისე მინდოდა მუსიკა და ერთით მგონი ძალიან კაია რომ ბავშვობიდან რაღაცა ესე ძალით არ ვიარე იმას მუსიკაზე. Ну შეიძლება გადაგეფიქრები. Აუცილებლად. ისიც თქვი სიმღერა ვინ გასწავლა, ქეხო. სიმღერა მასწავლა დედა. Როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ, мама არ ოთრო სახში არის, ამიტომ სიმღერა ვასწავლებ მე. Ხო, ჩვენ ესე ცალ-ცალკე სიმღერით ხოლმე, მაგრამ ესე ერთად არასდროს არ გვიმღერია სახში. Ხო, აქ მაინც იქნებით ყველა ერთად, აი ნიკაც თუ შემოგვიერთდება. ოჯახი ვიმღერები. Shimova,
სიმძიმილში მოვა და გიმღე მოგაქონდება სევდით რომ იმატოვე ჩემზე ოცნება მოკლას და სიმარტოვე Shimova, etashi al shimova, rom kitra, chemi simartove me remova, welali mil shimova, da simzi mil shimova. Magari, ui, ragvelo de bați, este minut, sa? Sau ce va gălă de bătă, mi-am gândit, tapire barom iubeți, mă urebos musicaluri zei mi gana hătătko, mi-am gândit, ești amist da storia, didi madloba, kida vărtăl, didi madloba, inola gurgulie, zara ce ole prui simgera, moval. Vai, mi-ra cargieco, bravo, Mina. Ești aris ce mi gvelaze, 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 saquareli simgera. Da, Nina, meșen, კულისებშიც გითხარი და შენ ხარ ვარსკვლავი, რომელიც აუცილებლად უნდა იდგეს დიდ სცენაზე, უკვეთ გახარ. Და მე უკვე უნდა გააგრძელო. Მე ვგიჟდები თქვენს ოჯახზე, მთელი გულწრფელობით გეუბნებით, საოცრებები ხართ და მადლობა ამ შესრულებისთვის და ამ სიამოვნებისთვის. მადლობა მიცა. Ზვიად, დიდი მადლობა, რომ ოჯახით ხარ. ჩვენ ამ პროექტში საოცარი რამ გველოდება თქვენი ოჯახის სახით. Ძალიან ალამაზებთ და ამშვენებთ ამ პროექტს და უღრმესი მადლობა. Შესანიშნავი იყო. Მადლობა. ნინო დაავადეთ. Რა არის ბედნიერება და თქვენ ხართ ბედნიერება. ჩემო კარგებო. ერთი კიდევ ერთი საიდუ მომაკაცე თქვა ცოტა ხრით, მაგრამ ქალბატონი თამარი ჩემი მოსწავლე იყო, მაშინ იყო სულ პატარა. Ასე რომ მინდა დავიწყო სუბიექტურობაში, ნუ ჩამომართვათ. Ეს სიმღერა, რა თქმა უნდა, მთელმა საქართველომ იცის და ინოლას ნამღერი და მოგვისმენია ჩვენი ოჯახიც მღეროდა და ყველა მღერი და ყველას გვიყვარს. აი ესეთი ლამაზი ანსამბლი, ესეთი პატარა გოგონა, ეს პატარა გოგონა კი არა, დიდი და ნამდვილად ვარსკვლავი არის ეს გოგო, ასეთი ხმების შეთანხმება, სოლო, ტრიო ერთად, ეს იყო ძალიან პროფესიონალური, ძალიან ლამაზად, ნუ ზვიადი მთელი საქართველო ვესიყვარულებით და ვეთაყვანებით მის პიროვნებას, მის ხმას, ასე რომ გაიხარა, დიდი მადლობა ესეთი ლამაზი და პროფესიონალური შესრულებისათვის. მადლობა. Მადლობა. ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ოჯახი ისედაც და ამ პროექტშიც და ისედაც. Და ზიადის ნუ ესე სიმღერა და ფრაზები ახალი არ არის ჩვენთვის, მაგრამ მე მგონი რომ ქალებმა დღეს გაჯობეს. Მე მაგას ვზე ვარ, ნინას დადგომა და ესე შესრულება იყო ძალიან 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 მაგარი და ჩემი აზრით სულ სცენაზე უნდა იდგეს შენ აუცილებლად. დიდი მადლობა. აპლოდისმენტებით გაცილებთ სცენიდან, ბრავო. Маш асе мეგობრებო თქვენ წინაშია ორი ვარსკვლავი. ჩვენ მეგობრობა ძალიან ბევრ წელს ითვლის. პირველად დუეტი შევასრულეთ, მე ვიყავი 17 წლის, მაიაც შემზე პატარა იყო. მაშინ. ხო, მაშინ. ნანა დაუშვილის სიმღერა ვიმღერეთ დიდ სიმფონიურ ორკესტრთან ერთად და იმის მერე ხშირი პარტნიორები ვართ. მე ვიყავს რამოდენიმე საყვარელი პარტნიორი და ერთ-ერთი ავარი არის მაია, რა თქმა უნდა. Რა ვიცი, როგორ დავარქვა, მეგობრებო, ოჯახი ვართ ერთი ჩვენ. მაიას უმცროსი, მაგალითად, იძახის თუ დედა ჩემი არის მისი მეგობარი. Ოღონდ მარტო უმცროსი არა, ყველა ჩემი შვილი მეგობრობს თემურის დედასთან. Რაც შეეხება ჩვენს ერთად
მონაწილეობას. Რაღაც სხვადასხვა მიზეზების გამო ჩვენი ოჯახის წევრები ვერ დადგებიან ჩვენს გვერდით და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ ვიყოთ ეს ეგრეთ წოდებული ოჯახი დუეტი. Კარგია ეს პროექტი იმითი, რომ აქ გიწევს შეასრულო ну ძველი სიმღერებიც რომელიც ნამღერი გაქვს რომელიც გიყვარს ონ რეპერტუარში არ გაქვს მაგრამ აი აქ გაგეძლევა საშუალება ეს სიმღერა იმღეროთ და მომწონს ის რომ აქ სხვადასხვა თემატიკა იცვლება არის ხალხური გიწევს შეასრულო ну ხა ბავშვობაში აი მზიურს პერიოდში მღეროდით რაღაც რამდენიმე ნომერი ქონდა ხალხური მაგრამ ესე მერე არასდროს შემისრულებია და რა ვიცი ძალიანაც მაინტერესებს როგორი იქნება მე მომწონს კიდე ამ პროექტის ის რომ ერთმანეთს არავინ არ ეჯიბრება ყველ ერთმეც ეფერება და არ არის ის პირველი ადგილი მეორე მესამე თუ რაღაცა ხო ну რაც ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს არის ცოცხალი შესრულება ეს არ არის ჩანაწერი და ეს ხიბლი აქვს ამ პროექტს რომ იქვე სრულდება და ეს ემოცია ძალიან გულწრფელია და ნამდვილია გაფრილი იყო ჩუმი გოდება როგორ შორი ნაპირი ისე მომაგონდება ისე მომაგონდება მე რე ატყდნენ კვირტები გაზაფხული მოვიდა მუდამ შედი ვიქნები მეძახოდი შორიდა მეძახოდი შორიდა გაზაფხული აპრილი მაისი და მარტისო მე შორიდან გეძახდი Gmertositomagirse Gazapkhuli aprili Maisi da mardisve Meshoridan gezakhti Gmertositomagirse Gmertositomagirse დაიყო მაცილი შენი სახე ოცნება სიმღერებით დაღლილი გაზაფხულიც მორჩება გაზაფხულიც მორჩება გაზაფხული აპრილი მაისი და Gmertosit bomagirse, gmertosit bomagirse. Gazapkhuli aprili, maisi da martisove. Me shoridan gezakhti, gmertosit bomagirse, gmertosit bomagirse. შორიდან გეძახდი ღმერთოსით მომაღირსე ღმერთოსით მომაღირსე ბრავო ბრავო დიდი მადლობა ორი ვარსკვლავის სცენაზე და უნდა ითქვას ლუტაისის რომ ეს სიმღერა შექმნა დიდმა ვარსკვლავმა მამუკა ჩარკვიანმა რომელიც ყველას ძალიან გვიყვარს მართლა, მართლა და მართლა ორი ვარსკვლავი, ორი საოცრად კაშკაშა ვარსკვლავი, რომელიც წლების განმავლობაში არასდროს არ ქრება, უფრო და უფრო კაშკაშა ხდება და
Bednieri varo tkventa ertat var, zalyan didi stimuli khart qvelastvis, zalyan didi madloba am ara chveulebrui simgristvis. Didi madloba da chven bednierebi varto tkventana vart. Tsirpasebo. Esigi tkvens khmeebs martsala moqavt gazapkhuli. Da itsit ra minda gitkhrat. Rodesats emotsia zalyan bevri modis chvenshi. Sitqva ver ezeva. Emoțiile, simt rău, emoțiile au fost metia. Da, și ai zălebat zlivs, coada, zlivs, amogherho, urmezi madlova. Urmezi madlova. Zalian Muharuli var, Zalian Muharuli, am de întrebis mere, haruk, ai să... Șeuhdit, ai să... Aia gadațe mașină, ai să rogura var, ai aruci. Zalian Ahtuma nebulvar, tu ești mgera să se pase barcir de bani. Ubralut, Zalian Mihar, harte, Zalian de patru stâni. Da, gami harte, tu ești mgera. Da, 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 მართლა საოცარი პროექტია, ამიტომ რომ უკვე ისეთი განწყობა არის და საოცარი ოჯახები არიან და მე პირადად ძალიან დიდი პატივი მაქვს ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის ორ უსაყვარლეს მომღერალს გისმინოთ. თქვენთან ერთად ვიყო ამ პროექტში და მივიღო უდიდესი სიამოვნება. მადლობა თქვენ და კეთს ვიხრით თქვენს წინაშე. დიდი მადლობა, გვაწითლებთ ცოტა. აპლოდისმენტები ჩვენს ორ ვარსკვლავს, მეგობრებო. Შემდეგი მონაწილე, რომელიც ახლა ამარაჩეულებრივ ამაღლებულ ფიცარნაგზე გამოვა, რაღა თქმა უნდა, იქნება სიხარულიძეების ოჯახი. სიხები! Დაძმა, ნინო და გიორგი. მე ვარ გიორგი სიხარულიძე, ჩემი და ნინო. დავიბადეთ მუსიკალურ ოჯახში. ყველას ძალიან უნდოდა, რომ გამეგრძელებინა. მუსიკალური. ხო, საგუნდო სადირიჟოროზე, უნდოდა მამას, ბიძას, რომ ჩაებარებინა, მაგრამ მე გადავწყვიტე. Profesia ta mărcia, sul zhoara, da, ceau bari sa reisoroze, Mihail Tumanishultan, Nino Marugavata, ojahul tradiția asta, musicosia. Mom Gairali, profesit, da, un tavre, Tbilisi Sahantipo Conservatoria, da, e ca student, srdi, ahal taubas, alat nairat, mama sa vircie, da, mis, da, puț nebu, catedraze, ar pedagogi. Ce e heba mama, mrogi tratro, guamet sa din nebu, da, guasta vlida, singera, sa arvik nebi martali, de sa crțel gzaze mi vdio dit home, da, sa vlica cartoloși. Uriași, ce întan sohum? Uriași, sohum și tito, ceasloaze, orsam singera, sa vlobdit. Sami hmavi gavit mama, meda Gheorghi. Ეს ფუფუნება მოვიდა აი სახლში სიმღერის იმ 90-იან წლებში. სულ სახლში რო ვიყავი ციბნელი რაღაცა, მაგრამ მაშინ უფრო მამას ვამღერებდით. Და ზუსტად ის პერიოდია ჩვენს რო პირველად მოვისმინეთ მამას შესრულებული არიები. Არაჩვეულებრივი ბავშვობა, ოჯახი, მშობლები, ჩვენ კიდევ ერთი ძმა გვყავს, ხეროდით და ვიყავით ესე. Სიყვარულში. მოგვასმენებდა შაშს, მოგვასმენებდა მე ნახე ჩხართვი როგორ გალობს. Და იძახდა რომ აი ალბათ გლეხი კაცი რო უსმენდა ამას, აქედან გაჩნდა კრიმანჭულიო. ყოველი ჩვენი გადადგმული ნაბიჯის წინ უკან გვერდით ყველგან მამა დგას. Და სურვილიც გვაქვს რომ ის სიმღერები, რომელიც არ იცის ხალხმა მამას სიმღერები, ესე გადავწყვიტეთ, რომ ძირითადი აქცენტი გავაკეთოთ და გავაშვეროთ. პრაქტიკულად იქნება ესეთი რა, უცნობი გომარ სიხარულიძე. Stuhili mala mala
შენამდე ვარდი მას ღია ხელამდე მე შენზე ვფიქრობ ყოველთვის შენამელანდები Ринавела домакция, шенскена гадомогловенния ваза. Голубито моге тереми, арага голубице помадзина. Tau prinavela damakcija, ženskena gamohovenija vasa. Na lobito moge terebi, arga gavli. Tadzma, Nino da Gheorghi Siharumidzeavi da ratkma unda Gomer Siharumidzis arachiolebuli kompozitsia kveqana shemoviare. Didi madloba. Taobebi gaizarda mat shoris meets am musikaze, am melodiaze. Daubrundet ik ukan da zalyan zalyan gvasiamonet eseti tkvili, tvili, lamazi kulturuli namgherit. Zalyan didi madloba. Madloba, madloba. Rugori meore iqo dametanxvebits uqela khalkno ragat spetsifikuri tsan lamazi ai amas ro veravin ver gaimeorebs shenia Georgies romsats veravin ver gaimeorebs da tsan magari tan fantastiuri meore tkvi Nino ai ar vitsi ra gitkhrat didi madloba baton Gomar Siharulidzes ro tkven airi shtammavloba datova didi madloba ditkhans iqavit am kveqanas tsan ditkhans ar vitsi aphori ekhebuli va sheileba eseti ra mitkos ro Gomaris eulot imgheret ekha tkven ai rogor tsitson chadebda ra da chadebuli khonda suli da guli ai ese lamaza timgheret datmamda ღმერთო, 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 კარგად იყავით და ჯამთელად და მაგრად ქვე შემოდით. ფანტასტიკური. ჩვენთან არის ჩვენი თანამედროვეების ერთ-ერთი წარმატებული, წარჩინებული და ეროვნული რეჟისორი. Ადამიანი, რომელიც ჩვენთან არის, ჩვენთან ერთად ესე თავლობრად აღფრთოვანებულები ვარ და Nino საოცარი, საოცარი დუეტი იყო. გაიხარეთ, ულამაზესები იყავით. დიდი მადლობა. Მიხარია რომ ამდენი ხნის მერე აქ გნახეთ და მადლობა ამ პროექტს ამისთვის თქვენთან რომ შეხვედრისთვის. Რა ვიცი, მართლა მთელმა ახლა ჩემმა ბავშვობამ გამირბინა მეხსიერებაში. გიორგი ძალიან პატარა, ძალიან ცელკი და საოცარი მომღერალი პატარა ბიჭი თამამი. Ისე მღერო და სცენაზე საოცრებებს აკეთებდა და ნუ Nino ისეთი პატარა იყო რომ საერთოდ არც ვიმჩნევდით ჩვენი იმიტომ რომ არც ჩანდა ისეთი პაწაწინა იყო და ახლა როგი ყურებდით მართლა ძალიან მართლა ყველაფერი გამახსენდა და საოცრად გავხართ თქვენს მშობლებს ლამაზებს მახსოვს ისინიც არაჩვეულებრივი წყვილი შეყვარებულები ლამაზები რა ვიცი ხა არც გამკვირვებია თქვენი ნამღერი თავის მანერით და სიმშვიდით და აი ამ რაღაცა მინიმალისტური ნიუანსებით ძალიან სუბთან ნამღერი მაგრამ რა გასაკვირია ხა ხო რაღაცა იმიტომ რომ ლოგიკურია მაგრამ ერთი ბედნიერებაა ის რომ ყველანი აქ ხართ დღეს შეკრებილები და თქვენი ოჯახის წარმომადგენლებიც აქ ხართ და ეს ყველაფერი ხდება აქ ამ არაჩვეულებრივ პროექტში აბარა
უღრმესი მადლობა. მადლობა დიდი. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ სიხარული ძეების ოჯახი იყო თქვენ წინაშე. ვინ იქნება შემდეგ? ვინ იქნება და დავითიანების ოჯახი? მამაშვილი გია და ნინოცა დავითიანები. ხო. მოგესალმებით, ჩემი შვილი ნინო დავითიანი, რომელიც არის შეყვარებული ქართულ სიმღერაზე და განსაკუთრებით ამ ბოლო დროს გადაწყვიტა, რომ სერიოზულად მოკიდოს ქართულ სიმღერას. ხელი და შვილი ყავს ჩვენი თათა, საყვარლესი ულამაზესი, რომელიც სტუდენტია უკვე. ნინოს აქვს რაღაც განსხვავებული ტემბრი ხმაში და ეს ძალიან მომწონს. დავიწყე სიმღერა რამოდენმე წელია და ძალიან მიყვარს აი ამ გარემოში ყოველდღიურად მუსიკასთან შეხება. ბავშვობა მახსოვს ძალიან კარგად, იმიტომ რომ დედაც იყო მომღერალი, იყო კონცერტმეისტერი და მოსწავლები მოდიოდნენ ხოლმე ჩვენთან სახლში და ყოველდილას ეს ჩამესმოდა ხოლმე გამღერებები. იყო ძალიან დიდი სტუმრიანობა ჩვენთან დაბადების დღეები თავისთავად იმართებოდა ხოლმე ძალიან ფაქტურად კონცერტებით და მთელი უბანი ხარობდა ხოლმე, რომ ჩვენთან იყო რაღაცა ესეთი შეკრება. ძირითადად სიმღერაში და კეიპში გაზდილი შვილი ვარ. უყვარს მეგობრები, უყვარს ახლობლები, უყვარს ხალხმრავლობა, სიმღერა, ცეკვა, თამაში და ესე იცნობს ყველა ნინოცას, ესეთი მხიარული შვილი მყავს. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, ეს პროექტი ჩემთვის და ხალხმა უნდა შეაფასოს რამდენად გამომივა. მე ვეცდები ყოველ შემთხვევაში, რომ გამომივიდეს და მამას მოეწონოს პირველ რიგში. იმიტომ რომ მამის აზრი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩუმად გეტყვი როგორ მიყვარ შენი სუნთქვა ჰარამ ქვეყნა ვერთადერთი ხმერც მადალობა მინდა უთხრა გიყურე და შენი წფეთი გულში ჩუმად ვამბობ ამას ბავშვობ არ ვისდები სიყვარულია რომ არ აქვს საზღვრები თუ არ ისუქს და განთია შენთან ერთად გავყვები მინდა ყველა მიცოდეს ამ სიმღერის ანაგები ამ სიმღერის ანაგები ახლა უკვე დიდი ხარ და მაინც მინდა სულ გეფერო გაზაფხული შენით დადგას თარს ხთოვარ დამაბერო სიცოცხლე და გათენება მიხარია მხოლოდ შენთვის გული ფეთქავს არ ჩერდება იშურჩულებს რაც მე ვერ თქვი სიყვარულია რომ არ აქვს საზღვრები თუ არ ისუქს და განთია შენთან ერთად გავყვები მინდა ყველგან ისმოდეს ამ სიმღერის ანგები ამ სიმღერის სამოდეს ამ სიმღერის ანაგები ამ სიმღერის ანაგები ამ სიმღერის ანაგები
Ninuța da Ghea Davitiane, ძალიან დიდი მადლობა. Bravo, bravo, bravo. Nana არის კომპოზიტორი ამ არაჩვეულებრივი სიმღერის და მე მგონი ეს ის სიყვარულია, რომელიც დარწმუნებული ვარ დღეს მივიდა ჩვენ მაყურებლამდე, ეკრანებიდან. Რა თქმა უნდა, bravo, Ninuța. დიდი მადლობა. ჩემო Ghea, მართლაც ღმერთს მადლობა უნდა უთხრა, რომ ესეთი შვილი ყავს. საოც არის ანახავი ხართ. ძალიან უხდებით ერთმანეთს. Შვენიერება მამაშვილის დუეტი. Da, ღმერთმა მთელი ცხოვრება ესე გამღეროთ. Უღრმესი მადლობა. Ну, Гиазе, я вам сказал, что это Гиа Гасагибиари, но ну, это шен генацвале, საოცარი გოგო ხარ, ეს საოცარი. Ესე მომეწონა, ეხა მამაშვილობა გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ შენ ხარ ფანტასტიკური, აი აბსოლუტურად ჩამოყალიბებული მომღერალი პროფესიონალი. რომელსაც ესე უნდა გააგრძელო შენ. ძალიან დიდი მადლობა. ეს ის სიყვარულია, რომ არა აქვს საზღვრები. ეს ის მამაშვილობა არის, ეს ის დიდი სიყვარულია. Ну დღეს რაღაც საოცარ განწყობა ყველა დამეთანხმება ალბათ. ესე შეთანხმებით მამაშვილობა ერთია, მაგრამ ბატონ გიასთან ერთად იმღერო, ეს არ არის ადვილი. თუნდაც შვილი, მაგრამ როგორ გრძნობს მამამის და როგორი დუეტი არის, გაიხარეთ. ნამდვილად უსაზღრო სიყვარულია, გაიხარეთ. გიაზე რა თქმა უნდა, არაფერს ვიტყვი. ჩვენ დიდი ხნის მეგობრები ვართ. მიხარია, რომ გაგიცანი შენ. მეც ძალიან მიხარია. Торо, ისეთი პოზიტივი მოდის შენ გამ ისეთი რა ხო ძალიან. Кай гого харзан და წარმატება მინდა რომ იკისრო. Сам წუთში მოყევით ძალიან დიდი და ლამაზი ისტორია და გვამოგზაურეთ ამ ისტორიაში. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ნინუცა, შენ ხარ, არ ვიცი. ძალიან ძალიან მაგარი გოგო ხარ, მართლა პროფესიონალი მომღერალი ხარ. ნამდვილად. ერთი რაღაც მინდა გითხრათ. უბრალოდ ვთქვა, მე მყავს 3 წლის შვილი გოგო და წარმომიდგენია რამოდენიმე წლის შემდეგ როგორ ახდება ჩემი ოცნება და თქვენსავით ბედნიერად ასე სცენაზე გამოვალთ მე და ჩემი შვილი გოგონა და ვიმღერებთ ასე ლამაზად როგორც თქვენ იმღერეთ. აპლოდისმენტებით გავაცილოთ დავითიანების ოჯახს. Браво, Ghea, Ninuța. Მადლობა დიდი. ვინმე მიწვიოთ სცენაზე? Ша, სცენაზე? სცენაზე. Ра, чудат გავართ. დავუთმოთ მაინც ოჯახებს. კი ბატონო, მაშინ მოდი იცი ვინ მოვიწვიოთ. მოდი ქალბატონი მოვიწვიოთ ბავშვთან ერთად. ცოცენიძეების ოჯახი. დედაშვილი გიორგი და თამარი. თამარ ცოცენიძე, დედა ჩემი, ძალიან საყვარელი ადამიანი. დედა ჩემის პროფესია არის იურისტი. მან მასწავლა პირველი სიმღერა, ალბათ 6 წლის ვიყავი ან 5-ის. მაშინ ვიგრძენი რა იყო პირველად სიმღერის სიყვარული. დღეს ჩემი პროფესია ეს არის და უმადლი მას. მარტო ჩემი დამსახურება არ არის, უბრალოდ გიორგის ყოველთვის უმართლებ და პედაგოგებში. გიორგი არის ის ადამიანი, რომელთანაც უარი უბრალოდ არ გამოგივა. ხედავთ. მე მახსოვს პატარა რომ იყო მაშინაც წარმოიდგინეთ 4 წლის ბავში, რომელიც თვითონ გეგმავს თავის ყოველდღიურობას, თავის ცხოვრებას და შენ უბრალოდ მის გვერდით უნდა იყო. ესეთი კომიკური ისტორია ესეც, რომ 4 წლის რო ვიყავი მართლა მასწავლებელი მახსოვს რომ შემოვიდა საბავშვო ბაღის ოთახში და თქვა რომ აბაო ცეკვაზეო ისკინდა სიარულიო და რა ვიცი, მინდოდა მე სიარული ცეკვაზე და მე ვუთხარი რომ მე მინდა მეთქი ცეკვაზე სიარული თქო და სახში მივედი და ვუთხარი დედა და мама მე ცეკვაზე შევედი მეთქი. ფეხბურთს დაუდიოდი და ცეკვა და ფეხბურთმა მოკლედ ძალიან დიდი დარტვის შედეგად ტრავმა მივიღე მუხლზე. ხო და ასე აღმოჩნდი მხოლოდ სიმღერაზე. ჩემი სიმღერის მასწავლებელი იყო პატა მელაძე, მისგან ვისწავლე ადამიანობაც, მისგან ვისწავლე სიმღერაც. მე ერთი პერიოდი უნივერსიტეტში კაპელაში მოვხდი ქალბატონ ციცისთან, ფალავანდიშვილთან და ამის შემდეგ უკვე დაიწყო ურსა. რაუშულო ახლა გუსმის მიმ
Eram 15 წელი უკვე ერთად ვართ და მადლობელი ვარ ღმერთის ჩემი გარემოცვის მასწავლებლობის. Ჩემი მშობლების თავისთავად. ჩემთვის მართლა დიდი გამოწვევა იქნება და ვეცდები რომ ისე შევიდე გიორგისთან ერთად ამ პროექტში რომ მთელი პასუხისმგებლობით და სიყვარულით მივიღო მონაწილეობა. Imitorul Georgis Ghigini n-am dilat ca i hani an mă gusmenia ce. Rogor este tip, hat fili, da am bavi. Te da și lori. Te da și lori. Talian didi matloba. Gerari kneba guian ara ceole brui compoziția Sandro Miriana și lui didi matloba. Pilori și izbind au quattro chance de da și lui arts armat gain lider a gasnari zan sentimentaluri momentia rosa te da da misi uaji și lui mgerian. Хода, амдилас халис дуэти майнц хванаирия, ра да эс иго рагат заан ахлос ченთან ჩემი აზრით და ძალიან მომეწონეთ, პირველად მოგისმინეთ და მინდა რომ გამოვხატოთ ეს სიმპათია თქვენს მიმართ. Მე შევიკავე ცრემლები, იმიტომ რომ მინდა დიდი მადლობა გითხრათ ამ სიმღერისთვის. Მეც დედა გამახსენა ამ სიმღერა, იმიტომ რომ დედასგან მაქვს მოსმენილი და ხშირად მღეროდნენ. Misi ძმა და დედა ამ სიმღერას და მინდა გაუსვა ხაზი აი იმ შესრულების მანერას, აი იმ კულტურას, რაც მოდის ოჯახებიდან და რატო არის მნიშვნელოვანი სწორი სიმღერა, სწორი რეპერტუარი. ეს გემოვნება ყალიბდება ოჯახიდან. აი ასეთ სიმღერას რო აირჩევ ადამიანი, ეს მეტყველებს თქვენს მუსიკალურ არაჩვეულებრივ გემოვნებაზე და არაჩვეულებრივი იყო მართლა ძალიან ესეთი გულისამაჩუყებელი და დიდი მადლობა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ძალიან საყვარლები ვიყავით. ხეხა უყურებდი გიორგის. Ისეთი სიყვარულის თვალებით უყურებდა დედას. Te როგორ მიყვებოდა თვითონ დედას რომ მიყვებოდა. პირველად ნახე რომ ეს ინვეს მიყვება და არა მოხავს. მამა შვილს უყურებს, აი ესე უყურებდა და ახლობით ან რო შეხედა ვისაც ვერ იფიქრებ რომ დედა და შვილი არიან. ნამდვილად აი მაიკოს დავეთანხმები ერთმანეთში რომ მეც დედა გამოხსენა სიმღერამ.
ძალიან იმოქმედაც. მოყვებოდით კიდევაც იმ გიგიში, იმიტომ რომ ეს ძალიან პოპულარული სიმღერა იყო ჩვენ უფრო თაობაში და თითქმის ამ სიმღერას ძალიან ხშირად ხან დედა და მამა, ხან დედას მეგობრები შეიკრიბებოდნენ და მართლაც ეხლა დედაშვილი რო ხარ ეკლას უცხარი, ძეჩემი რო ცოცხალი იყოს, მე ძეჩემ თანაცაბი მღერით. Თქვენ შემოგივლით, ძალიან ლამაზები და ძალიან ტკბილად შეასრულეთ და აი გულში მომხდა პირდაპირ ეს. მართლა ძალიან ემოციური ნამღერი იყო და რა ვიცი, გიგლად ამეთანხმება, რომ ჩვენ ასაკში სწორედ ამ ჟანრს და ამ ტექსტს სხვანაირი გავლენა აქვს ამ ყველაფერზე და გვახსენდება. აი რა არის იცი, ამაში ყველაზე ძვირფასი, რომ აი ეს არის ყველაფერი ნატურალური და ნაღდია, ესე ვიტყოდი მე. იცოცხლე. აი ამ პროექტს ჩვენია ეს ყველაფერი. დაიხარეთ პირიქით, პირიქით ამდენი თბილი სიტყვისთვის. აპლოდისმენტებით გავაცილოთ დედაშვილი. მადლობა, რა კარგი ბიჭი მოგვიყვანეთ, თამარ. მოდი კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენი სპონსორებისა და პარტნიორების შესახებ ჩვენს მაყურებელს და შენ დაიწყე ავერსით. მე დავიწყებ აუცილებლად, რა თქმა უნდა, ჩვენი სპონსორია კომპანია ავერსი, სადაც წარმოდგენილია იტალიური პროფესიონალური თმის მოვლის ბრენდი ელგონი, რომელიც ძალიან მდიდარი არის თმის საღებავების მრავალფეროვანი პალიტრით და ეფექტური მოვლის საშუალებებით. ელგონი იყავი გამორჩეული და შეინარჩუნე ინდივიდუალიზმი. შემდეგი. ჩვენი პარტნიორია კომპანია ბოლერო და კომპანია, რომელიც ლიდერია ქართული ღვინის წარმოებისა და ექსპორტის სფეროში. რომელიც ფლობს საკუთარ ვენახებსა და საკუთარ მეღვინეობებს კახეთში. ღვინო მზადდება სპეციალურად შერჩეული ვენახიდან და ყველა პროცესი გადის, რა თქმა უნდა, მეღვინე ტექნოლოგიის მუდმივი ზედამხედველობის ქვეშ. და რა თქმა უნდა, ჩვენთან წარმოდგენილია საბადოს საუკეთესო ღვინოებით. მარჩორის ქვევრის. მარჩორის ქვევრის. ქვევრის ღვინო. ასევე ჩვენი პარტნიორია კომპანია ტკბილი ქვეყანა, რომელიც მრავალი წელია ატკბობს საკუთარ მომხმარებლებს. იცხოვრეთ კვილად ტკბილ ქვეყანასთან ერთად. ჩვენი სპონსორია ამერიკული ავეჯის სახლი Ashley Home Store. ადგილი, სადაც შეგიძლიათ შეარჩიოთ ავეჯი და სახლის დეკორი ნებისმიერი დიზაინის ინტერიერისთვის მოუხდინე შენ სახლს. Ashley. ჩვენი პარტნიორია კომპანია Natali 28 წლიანი გამოცდილება ჯანმრთელობისა და სილამაზის სფეროში. ჩვენი პარტნიორია რესტორანი Paemani Verase. დაუვიწყარი ადგილი. ნაპარეულის 8 ნომერში, სადაც უგემრიელესი კენძები დაგხვდება და თქვენი არაჩვეულებრივი ხასიათის შექმნაზე და გარემოზე იზრუნებენ ჩემი ოქროს გოგონები. გულიკო მასწავლებელი და თამარ რობაქიძე. ჩვენი მხარდამჭერია რადიო იმედი. კიდევ ერთი დედაშვილი უნდა მოვიწვიოთ სცენაზე. დედაშვილობა. თამარ კოტეტიშვილი და რატი მეზრიშვილი. ხო. და მიხარეთ ალები. Sesasarae dare kami harave parulise ara ushire genazare romor sazanarebi miwar kharda dave havarebi ბლოგერი, პოეტი, მეან გინეკოლოგი და მუსიკოსი თამარ კოტეტიშვილი. აბა, გაიცანით. რატი მეზრიშვილი. ჩემი ერთადერთი ვაჟი. აქამდე მე ვასწავლიდი სიმღერას და დღეს თვითონ ძალიან ცუდ დღეში მაგდებს. დადო. იმიტომ რომ ყველაფერს ასწორებს. დღე და ღამე არის გაშესწორებაზე. დედა ჩემი არის ჩემი პირველი მუსიკის მასწავლებელი, ჩემი გამზრდელი და აქამდე მომყვანი იდეაში და თვითონ სტილისტურადაც ალბათ ვფიქრობ, რომ შენ ხარ ეს ვარ გადმოხრილი და მამის გენზე სიმღერის ხრივ არ წავსულა, რაღაცა სიმღერის მანერითაც და რაღაცეებითაც ჩენი კლასი მგონია. დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის. მაგრამ არატის აღზრდაში ბევრმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა, მათ შორის კარგმა ლოტვარებმა. აჰა. კახაუნაშვილმა, ჩვენმა საყვარელმა გივი მუნჯიშვილმა. ლიალომიაშვილმა. ლიალომიაშვილმა. რომლებმაც მომცეს ძალიან ბევრი და მუსიკის არამხოლოდ მაგ მიმართულებაში გამოგადგება ადამიანს, არამედ ყველანაირში. აი ხა რამდენი ეპიზოდი იქნება და ყველგან რაღაც ცოტა შეიძლება აიღო და გამოიყენო. აუცილებლად. იმაზეც გეთქვა, რომ კონსერვატორიაში ბაკალავრიატი და ამთავრა დირიჟორობის განხრითო. ჩემმა შვილმა ძალიან გაჭირვებული ვარ, მიშველეთ რაღაც. მაყურებლებო, ამ ადამიანის ძლიერი მხარე არ არის ტელეეკრანებთან საუბარი. ამღერეთ დააკვრევინეთ, კარგად შეულია, მაგრამ ლაპარაკით არა საუბროთ. ჩვენ
Svars khlavi vit shur sakha Zila mazit utvares tsanas sur sakha Gazav khuze yavartis mosolakha Lamazebi saradi kharadalotsakha Sada i adoni se naha Rogishri se shmi Lali se lava se naha Tu mi zaze Chamo su li se naha Raika neba Che mi vahi se naha Rasmer chodi Cari e li guli Chagaruliwar Sima gheravar Sazan darisuliwar Kaman shaze Sima da gadabuliwar Ravino dudara Tvila domaghe rodi Rodi siho Chem sadagi var shavelodi Tum tavarekha Sashi vigasel modi Da tumaz echar Chem sotakshi chem odi Bravo! Rati, bravo! Khalbato nu e kimo. Dedav. Ta ubravot ketilu adamianu. Madloba didi. Ce mă gulet. Temur Tatarashvili, microfonii auks. Momarjebuli, ragat, kva unda daiceps. Ai, seriozul shokshi var, Tamar tkveni, I am ჩახუებით და მელიზმებით. აბა, სასაული იყო მართლა არ ველოდი. ორმისი მადლობა. Ну ეხა ამ არაჩვეულებრივ ვიჭზე ნამდვილად უკვე ლაპარაკი ზედმეტია, ძალიან კაი ვიჭი ხარ, მაგრამ დედამ გაჭობა დღეს. გამიხარდება მხოლოდ. დიდი მადლობა. ორმისი მადლობა. Браво, браво, საოცარი ნამღერი, საოცარი. Ძალიან დიდი კულტურით. Madloba am proiect, ai ყველა ოჯახი თავისი ფერით არის. Arts ერთი ოჯახი ერთმანეთს არ გავს და აი ეს მრავალფეროვნება ყველას თავის ნიშა აქვს და უღრმესი მადლობა საოცრად იმღერეთ, საოცარი დედაშვილი ბრძანდებით. Საოცარი შესრულება იყო. Არაჩვეულებრივი, აი უდიდესი სიამუნება მივიღეთ და მე უბრალოდ ის მინდა ვთქვა. Ასეთი ოჯახები, ასეთი დედაშვილობა, როცა არსებობს, დღეგრძელია ჩვენი ერი და ბედნიერი ვარ. ეს ერი კიდევ დიდხანს იქნება და იარსებებს აი დღეგრძელებს, იმიტომ რომ ასეთ ოჯახებს ედგას. უღრმესი მადლობა. მაი, აქ თქვათ. Ну, მე გული მიგზნობს, რომ ამ პროექტში ალბათ მეც აპტირდები, იმიტომ რომ მართლა ძალიან ძალიან ესეთი საოცარი საყურებელი არის, როცა ესეთი ლამაზი დედა, ესეთი ნიჭიერი შვილი და
ისე გული დამწყდა ახლა რო გისმენდით როგორ არც ერთმა ჩემმა ბიჭმა არ იმღერა ჩემთან ერთად და ძალიან მომინდა რომ მეც მემღერა ჩემს რომელიმე ბიჭთან იმიტომ რომ ეს რაღაც კიდე სხვა ურთიერთობა სხვა სიყვარულია და სხვა დამოკიდებულება აი ბედნიერი ხარ შენ რომ ესეთი ქალბატონის შვილი ხარ და მართლა საოცარი პროექტია, იმიტომ რომ აქ ისეთი განწყობა, მე არ ვიცი ეკრანებთან რა ზგრძნობს მაყურებელი, მაგრამ აქ საოცრება ხდება, იმიტომ რომ მართლა ბედნიერება, როცა იცი რომ არსებობენ ასეთი ოჯახები, სადაც აი ესეთი სიყვარული ზრდიან შვილებს და აი ესე მღერიან. ბედნიერია ჩვენი ქვეყანა მართლაც. მადლობა, მაია. უღრმესი მადლობა ამ პროექტს, ასეთი დიდი სიამოვნების მონიჭებისთვის. პირველად მომეცა საშუალება ჩემს შვილთან ერთად ეს განმეცადა და ეს არის საოცრება, როცა შენს ოჯახის წევრთან ერთად შეგიძლია აი ეს რაც დაგროვილი გქონდა ყველაფერი გადმოსცე. დიდი მადლობა. აპლოდისმენტები ხოთ. დადგა დრო, რომ სცენაზე მოვიწვიოთ ბებია და შვილიშვილი. ელიზაბეთ ბურჭულაძე და ნუცათო ფურია. მოგესალმებათ თოფურიების ოჯახი დიდი სიამაყით და წარმოგიდგენთ ჩემს ბებოს ელიზაბეთ ბურჭულაძეს. მოდი სიამაყით ვთქვათ რომ ბებო არის 89 წლის. დიახ. და მინდა ერთი ისტორია მოგიყვეთ. 24 წლის ვარ შვილიშვილი და დღემდე მეგონა რომ ბებო იყო ბურჭულაძე, მაგრამ თურმე ბაბუას ძალიან უნდოდა რომ ყოფილიყო თოფურია და ქორწინების მოწმობაში შეუყვანია პუნქტი, სადაც ბებო იცვლიდა თურმე გვარს. სანამ ხელს მოვაწერდით, მანამ სულ მეხვეწებოდა, ხო გადმოხვალ ჩემ გვარზე, ხო გადმოხვალ ჩემ გვარზე. და რახან უკვე ნათქვამი მქონდა, უარი ვეღარ უთხარ. ძალიან მიყვარს თოფურიების გვარი, მაგრამ ჩემი გვარი და ჩემი ყველაფერი მირჩევნია ყველაფერს. ბებო, შენი პირველი აი სიმღერა რა გახსოვს? კრიმანჭულს სხვათაშორის. ჯერ კიდევ სკოლაში არ ვიყავი, არ დავდიოდი, როცა მღეროდი უკვე. ჩემ დროს იყო ქალთა სკოლა, 19 ქალთა და ის დავამთავრე და მე სამედიცინო ინსტიტუტში მოვეწყვე. იქ ახლა ესტრადა არ იყო, იყო გუნდი და იმ გუნდშიც ვიყავი. ცხათიშარი ძალიან ხშირად მეუბნებიან ხოლმე, რომ ანუ აი ვისი ნიჭი გაქვს ვენი დიდი ოჯახიდან და ისე გამოვიდა რომ მე მერგო ბებოსგან ეს ნიჭი და ყველაზე ემოციური მომენტია ხოლმე, როცა ეს ოჯახური შეკრებები გვაქვს და არის შენს ოჯახში ადამიანი ვისთან ერთად და შეიძლება რომ დუეტი ეს მოატკბო და იმღერა საუკეთესო შვილიშვილია. როცა ეს მიმღერეს შემოთავაზება იყო და მე გავგიჟდი ბედნიერებისგან, ისეთი რეაქცია ქონდა რომ უთხარი შენო ეხლა მო ძალიან გამომაბედნიერე. ძალიან, იმიტომ რომ ძალიან კარგი პროექტია, მომწონს ძალიან. Zone, come on.
Albert Armitz, Bravo! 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 Nu ți-a ugrmesi madlobaru, dai tanhme, da bebo moi hoane am proiecti, da aia se dam și ne es proiecti. Ojahi, ojahuri tradiția, e treba, bebi e bidan, da babu e bidan. Tu e în calvata noiza. Didi madloba, bebi e gamaxenet, bebi e gamaxenet. Esari didi bednireba, esari cartuli tradiția, da. Am asara periar moșlis am cu ecană zeta. Titchan sunt aici o tchlot. Tu e nimic oro garantihart nuțas baușobis. Sanam bebia da babu a tchalia, manam de baușobivat. Da? Amitom titchan sunt aici o tchlot. Gai hranet. Nuța, zalian didi madloba. Madloba minda gata gai hrado. Timi sa tu isroșe ni bebuț ca guațani. Da? Super bebuț. Proiectis da sa tchisia da bolom de arvici. Mengoni cu ela tau igurevit tremlat misi asetit kbili da tfili namgherit. Didi madloba ro moi hoane bebuă. Bravo, bravo. Zici, rad David, cred, tremele biar și mașra, toate se da, gunea se gau, Izabe, ce mi pe băga mahsen, da, mi-ți rad, pot, albă, trucul, scoel, asta ce mi bau și ba, mi-i dar odit, hans, au de, gurdit, nu ți-a simt, dar martla, tu ai hart, alia, ne se ti sa arte, ne mi-i stuis, da, mi-i hoar hart, mă globa, i-am văzut, mă globa, rom, Izabe, băga goța, nu ți-a. Mă globa, tu. Simgăra, i se dați, mi-i hoar, nu ți-a. Este megunda tău, când martul și ceau, de ce îmi cutcăși. Raga să am, ești gzunul bebi, da, mă uplam, ar ai tkven ugrmesi madloba, ar nu sa șenga sa gebe, a tkven ugrmesi madloba, ruc, ide o eseti magaliti, sunt ucele vidan de betro, si tot scrie, ne bismi era sa și unda ghiquarde sa da mi ies, ai calbatone, trebuie să zici, cum ți-a lăsat, da, magis timul goazelor, spoil asro, Arșeile, vă rog, dați-mă, vreau, și tot ce ai, gătuim și ce mă gheule, dar uite, alion de dimadul, vă rog. Ce în ăla smogveria, didi, grțnuba, de gai hare, dit hans, brzan de bode, ce mă guru local, batonă. Gai hare. Aruți, ia gătuim, im de na didi si orul igaut, im de na didi si orul igaut, toale și Nu s-a tăcut în pactie, nu s-a tăcut am tăcut. Cu ei nișem, ores xanari, ojachi se ori versi cineva dar tunem bolivar. Arusi, cu ei tân modi se scola ferida, cu ei ganat zalian didi si guarule. Mi arusi, ac mșchdom svin mes tuarșe u guardi tăcut cu ei, zan gami cu ei de bada. Didi si guarule miiret, didi si guarule. Didi ma vloba, am emoții stris. Culisepsi, rogore pereva pebos. Didi madloba am urtiertobistvis.
didi gogo khar, zalian didi gogo khar. Tanit patara, magram didi gogo khar. Itsotskhlet. Kalbatono iza, ditkhans itsotskhlet. Moglet irilis pirveli dghe aris, memgoni es. Aba, medanu tsvekulisa tsarkeshi vikhavit. Ese qualaferi tsin aris. Etili tirili gvaqs qvela, satkmaunda, didi madloba tken, kalbatono. Tegze avdgebi da ise mogixtit ugrmes did madlobas mogt. Madloba. Didi madloba. Aplodismentebit gavatsilot bebia da shvilishvilits. Da ახლა კი იზღად ამრჩენია, რომ დღევანდელი ფავორიტი სიმღერა გამოვავლინოთ. გამოვავლინოთ, მოდი ვთხოვოთ ოჯახებს და დაიწყონ სიხარული ძეები. სიხარული ძეები, დაიწყეთ. ჩვენი ვარსკვლავი, პირველი ვარსკვლავი, ჩიქოვანების ოჯახს. აუცილებლად ჩიქოვანების ოჯახს. პირველი ვარსკვლავი, მეორე ვარსკვლავი, სიხარული ძეებისგან. შემდეგი ვარსკვლავი, ეკუთვნის ბებიას და შვილიშვილს. აუცილებლად. კალბატონო იზა. Trebuie să te văscoi, țoțedințeების ოჯახს, შესანიშნავ დედაშვილს. Დიდი მადლობა. Და ვარსკვლავები წერენ ვარსკვლავებს. კი ბატონო, ჩვენ პირველ ვარსკვლავს პირველ დღეს ვაძლევთ ზვიაც. ოჯახთან ერთად. ნინას განსაკუთრებით. რა თქმა უნდა. ნინას ხო აბა ზვიაც ისედაც აქვს. თავის ოჯახთან ერთად ესე იგი. Nina Kochak, Nina Kandevas. Meore Varskulavs, Baton Georgis da Ninos. Sikharul Dzebis Ojaks. Da mesame Varskulavs, ager chem gvertze chtoms, Tsotsenidzes. Madloba. Zviat, mashin aba sheni Varskulavebi gaavanatsilots. Esek pirveli Varskulavi, chems Gias da mis Kalishvils. Davitianebis Ojaks. Ჩვენს უსაყვარლეს ბებოს, რომელმაც შეგვაყვარა პირველივე გადაცემიდან თავი და რატის და მის დედიკოს დედაშვილობას. დედაშვილობას კიდევ ერთი ვარსკვლავი. კი ბატონო, მოდი ძოწენიძეებს გითხოთ ახლა. პირველი ჩიქოვანების ოჯახს და მინდა რომ მთელი ცხოვრება მესმოდეს მათი ხმა და მათი სიმღერა. მეორე ვარსკვლავი თამარს და რატის დედაშვილობას ეს იყო სასწაული. დედაშვილობამ დედაშვილობას ერთი ვარსკვლავი გადაულოცა და ესე მგონია რომ სადღაც სითბოს წყარო იყო და იქიდან მოდიოდა სითბო და სიყვარული ეს იყო სიხარული ძეების ხმები და სიმღერა. მადლობა. ჩიქოვანებს დავეკითხოთ თავიანთი გადაწყვეტილების შესახებ. კი ბატონო, ეს არის ჩვენი ვარსკვლავები, მაია და ქალბატონი მაია და ბატონი თემური, რომელიც მაგათ სამი ვარსკვლავი უკვე აქვთ. ორი ფილარმონიასა და მესამე ციქვე ბზიურის. ჩვენგანაც აი აქ ჩვენი ასევე გვინდა ჩვენი ვარსკვლავები, ვიცი ჩვენ ქალბატონი ზის და ჩვენ ასევე გვინდა რატის და მის დედიკოს დედაშვილობას კიდევ ერთხელ მიცეთ ვარსკვლავი. მადლობა. რაო, აბა ბებომ რა გადაწყვიტა, ნუცა? ბებო არის სახრთოვანებული უდიდესი სიყვარულით ჩიქოვანების ოჯახისადმი. მე არ შემიძლია რომ ჩემს მიჩილაშვილებს და ნინას განსაკუთრებით აუცილებელია, რა თქმა უნდა. და ყველაზე თბილი და ტკბილი სიხარული ძეების ოჯახი ჩემი საყვარელი სიმღერით. კიდევ ერთი ვარსკვლავი სიხარული ძეების ოჯახს. ახლა გააგრძელოს. რატი? დედას კითხე აზრი, შვილო? არა. არა, შენ ითქვი მაშინ დედამ თავისი თქვას, მიდი. ესე იგი, ერთი ვარსკვლავი მინდა დაუწეროთ, რა თქმა უნდა. ბატონ გიას და ქალბატონ გიცას, იმიტომ რომ ძალიან მაგარიო. ერთი ვარსკვლავი მინდა დაუწეროთ მიჩილაშვილების ოჯახს და ერთი ვარსკვლავი რა თქმა უნდა ბებიას, თავისთავად. ბებიას, ნუცას კი არა, ბებიას. რა თქმა უნდა. და გია. ერთი ვარსკვლავი ბებოს. ბებოს ვარსკვლავი, რა თქმა უნდა. სიხარული ძეებს მინდა ყველაფერო აქედან. და მესამე ვარსკვლავი და ჩემი ზვიადი მინდა თავისი ლამაზი ოჯახი. ნინა, ისე შენ, ნახე რა მხელა რა მექენი. ყვაყოფილია мама ბავშვა ვარსკვლავები შემოიტანა ოჯახშიო. დიდი მადლობა ჩვენს ოჯახებს და მე მგონი შეგვიძლია უკვე გამოვავლინოთ ფავორიტები. შევხედოთ რა ხდება. იზაბებო არის. იზაბებო, ნუცასთან ერთად. ბრავო. იზაბებო, ბრავო. დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის აბსოლუტურად ყველა მონაწილეს. გემში დაბები ზუსტად ერთი კვირით.